საზღვარგარეთ მცხოვრებ ქართველებს არჩევნების შესახებ უფასო იურიდიული კონსულტაციის მიღება შეეძლებათ ახალგაზრდა კონსტიტუციონალისტთა ასოციაციამ და დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატმა შეიმუშავეს ერთობლივი პროექტი, რომელიც უცხოეთში მცხოვრები ქართველებისთვის არჩევნების შესახებ ინფორმაციის მიწოდებას უზრუნველყოფს. სპეციალურ ვებგვერდზე უცხოეთში მცხოვრები ქართველები მათთვის საინტერესო კითხვაზე პასუხს ონლაინ რეჟიმში მიიღებენ. ჩვენ რომ აუცილებელი არის გარკვეული სამართლებრივი კონსულტაცია, უფასო სამართლებრივი კონსულტაცია იმისათვის, რომ საზღვარგარეთ მცხოვრებმა საქართველოს მოქალაქეებმა გაცილებით უკეთ იცოდნენ თავიანთი უფლებების შესახებ, რომელიც შეეხება საარჩევნო კანონმდებლობას და შესაბამისად მათი მოტივაცია იქნება ერთიორად ამაღლებული. ეს ინიციატივა მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს უცხოეთში მცხოვრები ჩვენი თანამემამულეების აქტიურ ჩართულობას წინასაარჩევნო პროცესში და არჩევნების დღეს მათი მიერ ხმის მიცემის ორგანიზებულად განხორციელებას. ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ ადამიანები უსახლკაროდ არ დარჩნენ. ამის შესახებ დღეს უმრავლესობის წევრმა გედევან ფოფხაძემ განაცხადა.